It's beginning to look a lot like Christmas everywhere you go. Մեորլիկա Եվգենիձե, Տելեցամփանի դա Melancholia Costume Project-ից տանադամփոփելի։ Ախալի ցելի ჩემთვის ასოცირდება ბავშვობის მოგონებებთან, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ხო ბავშვობაში ახალ წესებოდები პატარა რო ხარ და თოვლის პაპუა რომ მოგიტან საჩუქრებს და ასე შემდეგ და ამიტომ ზოგადად რას უფრო ემოციურები ხვდებით ადამიანები, თითქოს რაღაცა სრულდება, რაღაც ახალი იწყება, ხო ეს ხო რაღაცნაირად მოქმედებს ჩვენზე, ყოველთვის რაღაცა მოლოდინი გვაქვს კიდევ რაღაცის. ეს ვისწავლე, რომ რაღაც არაფრის დიდის მოლოდინი არ უნდა მქონდეს, იმიტომ რომ დიდი მოლოდინი როცა გაქვს, მე რაღაცა disappointment-იც მეტი გაქვს ხოლმე. მაგრამ კარინ განწყობით უნდა შეხვდე. მე და ნიკა იშვიათად გვაქვს ბედნიერება სახლში შეხვედრის ახალი წლის ორივე ხან კონცერტი გვაქვს, ან რაღაცა ხდება ხოლმე, ამიტომ ქუჩაში ხვდებით უმეტესად. მაგრამ წელს ფიქრობ, რომ უკვე სახლური ახალი წელი გვექნება სიტუაციიდან გამომდინარე. დიდი ნაზვის ხე დავდგით ახლა. Да хо, райс бухари, назвисхе, бавшвеби, сачукреби, сасямно, мне очень хамцели. It's the sturdy kind that doesn't mind the snow.